ვირი და ვეფხვი კარტს თამაშობენ. კარგია უკვე. თამაშობენ, ვინც წააგებს, გახდაზე. ვინც წააგებს, ცოტა უფრო მკაცრადაა საქმე, ვინც წააგებს უნდა სექსი კი არა, პორნოგრაფია დაიწევ. გასაგებია, მერე? დელინა რა თემა გახსენე? აი, ეს საინტერესოა, თქვენს ეგ უფრო მოკლედ, თამაშობენ კარტს და წააგო ვეფხმა. არ გინდა ხო ვირმა რომ როგორი თემაა? რა ვაიკადრებს? სად გინდა თავი გამოიჩნიო, რა ისიც როგორია თავանի ჩაუბარებლობა რა. მოკლედ კარგიო რა და შეიაჯდა ეხლა ვირი. აჰა. მიდის გახურებული. საპრეზერვატივო თემა ამბები რაღაც მოკლედ ხან ყავის გემო აქვს, ხან მარწვის ხარისი გემო და არჩევენ ხო? მოუნდა მრავალფეროვნება ვირს და ვეფხს ეუბნება. მადა ჭამაში მადა ჭამაში მოდისო და უნდა რომ უნდა ვთქვა რა. პირში ვეფხს. ვეფხო თავი მოატრიალე, მინდა გაკოცო ატყუებს რა და ვეფხმა თავის მოტრიალება შემეძლოს დედასაც მოგიტყ.